ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გასინჯეთ! Рубрикის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე. Рубрикის სპონსორია ლიმონადი ზედაზენი. საახალწლო სუფრას ჩვენის ლიმონადი ზედაზენის. კიდევ ერთხელ დიდი მშვიდობისა შეგახსენებთ ვინ ყოფები რესტორან კოსმოსში და ჩემს გვერდით ალბათ იცით უკვე ქალბატონი ქეთევანი როგორც გითხარით დღეს ვაკეთებ უგემრიელეს დესერტს კონკრეტულად კი ბლინებს ყველასთვის ნაცნობს და საყვარელს ოღონდ დღეს ცოტა ისე თქვა ინტერპრეტაცია მიდის ამ ბლინების იქნება შიგ თავსი ამ ბლინებში სხვადასხვანაირი მოკლედ უფრო აქცენტია რა თქმა უნდა გაკეთებული ასე თქვა კბილზე და უფრო ესე კბილ ბლინებზე შეგახსენებთ დღეს ნუ რა თქმა უნდა დაგჭირდებოდა დაგემზადებინა ბრინებისთვის ცომი, რა თქმა უნდა, ფქვილი, კვერცხი, ცოტა ვანილი, ერთი კოვზი მარილი და ერთი კოვზი შაქარი. გვაქვს უამრავი ხილი, ბანანი, პორტოხალი, კივი, ვაშლი. სახლის პირობებში ნებისმიერი ჯემი და ნებისმიერი მურაბა შეგიძლიათ გამოიყენოთ და ასევე ნიგვზითაც შეგვიძლია დავამზადოთ. ასევე პირველ ნაწილში ქალბატონმა გეთევანმა დაამზადა შოკოლადის მინანქარი. ამისთვის დაჭირდა კაკაო, შაქარი, კარაქი და ესეთი შოკოლადის მასა მივიღეთ. ეხლა ჩვენ ისღა დაგვრჩენია რომ ეს ყველაფერი ამ ბლინებში მოვათავსოთ. ბანანი შვენიერი დოპინგია გადაღლილი დღის შემდეგ. ასევე კივი, კივი რა თქმა უნდა, იგივეც იცით, ძალიან სასარგებლოა სისხლის მიმოქცევისთვის. თუ თქვენ მაგალითად აიღებთ კივს, აი ესე გაატარებთ მანქანაში და მიირთმევთ განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, გემრიელის არის და სასარგებლოა. ეს სლავურია და ჩვენთან ძალიან პოპულარულია. მოკლედ აი ესეთი ესე ვთქვათ განლაგებულია ჩვენი ბლინები, რომელშიც არის სხვადასხვა შიგ თავსი, არის ბანანი, არის კივი, ასევე თეთრი ბლის მურაბა. შიგ თავსი რაც გინდათ ის განათავსეთ. ბლინს მოუხდება აბსოლუტურად ყველაფერი. შოკოლადის გრაზე მიზარდება კაკაოს ფხვნილისგან და კაკაოს ადრე უწოდებენ ღმერთების სასმელს. კაკაო მატონიზირებელ სასმელად იჭრება, მოგასხავთ გარდა პორტოხალისა. ეხა დაგვიმზადებს უგემრიელეს ნატურალურ წვენს ქალბატონი ქეთევანი, რომელსაც დავაყოლებ მე ამ ბლინებს. წყალს ვამატებთ ეხლა დაქუცმაცებულ პროდუქტს. ბანანს. მთავარია სახლში ქონდეთ ბლენდერი. მამაკაცებო, თუ თქვენ დიასახლის არ აქვს ბლენდერი, აუცილებლად ხელფას რო აიღებთ, აუცილებლად უყიდეთ და აჩუქეთ თქვენი საყვარელი დიასახლისი. ბევრ გემრიელობებს დაგიმზადებთ აი ამ ჯადოსნური ნივთით. ნებისმიერ წვენს ჯობია სახლში ნატურალური პროდუქტებისგან დამზადებული წვენი, რომელსაც თქვენ თვითონ აი ესე ძალიან მარტივად დაამზადებთ. პორტოხალი მე არის ციტრუსი, რომელიც არის სავსე C ვიტამინი, A ვიტამინი, ყველანაირი სახის მინერალი, როცა შაქრის დონე სისხლში იმატებს. ადამიანი თავს ცუდად გრძნობს, ერთ ცალ პორტოხალის საკმარისია და დონემ დაარეგულიროს. შაქარიც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცოტა მჟავე იქნება. შეხედა შავი წერტილები რომ მოჩანს კივის. აი გარეთ უნდა იოდის მარაგში. მარაგში. როგორც მარილში შეყავთ იოდი. ხო არის ყავისფერი რაღაცები. აი ეგ არის იოდი კივში. აი ესე გააფორმა, გამოიყენა მეგლეს კრემკაფი. აქ ეხა ყველაფერი არის ჯანსაღი. ნატურალური, ვიტამინებით სავსე, ესეთი თხელი ბლინები, რომელშიც შიგ თავსია სიტყვაზე ხილი, თქვენ არაზოს არ გაგასუქებთ, არ დაიჯეროთ, ამიტომ ხშირად მიიცით ესეთი დესერტი, რომ უფრო კარგ ხასიათზე იყოთ და არ იყოთ. ხო, არ იყოთ უჟმურები, ჩემოკარგებო. მაინც სასურველია რომ მივიქვათ ესეთი ნატურალური წვენი. შეგახსენებთ, რუბრიკის სპონსორია გერმანული რძის პროდუქტების კომპანია მეგლე, საუკეთესო გემო ნიშნავს მაღალ ხარისხს. მომავალ შეხვედრამდე. ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გასინჯეთ! რუბრიკის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე. რუბრიკის სპონსორია ლიმონადი ზედაზენი. საახალწლო სუფრას ჩვენის ლიმონადი ზედაზენის.